თად შეიძლება ბიუროკრატიის შემცირება და რა უნდა გაკეთდეს ამ მიმართულებით შემიძლია ვთქვა შემდეგი. საქართველო დღეს იმართება 19 სამინისტროს მეშვეობით, რომ არაფერი ვთქვა, სხვადასხვა სიპებზე და სხვადასხვა სტრუქტურებს. იგივე შვეიცარია მაგალითად ერთ-ერთი ყველაზე განვითარებული ქვეყანა მსოფლიოში იმართება 8 სამინისტროს მეშვეობით. რა თქმა უნდა, რეზერვი ბიუროკრატიის შემცირების არის ძალიან დიდი. მე ვფიქრობ, რომ შესაძლებელია გაუქმდეს ყველა უპორტფელო სამინისტრო უკლებლივ. მაგალითად კონკრეტულად რომ დაასახოთ, იმიტომ რომ აყურებელი ვერ დები ხვდება რას გულისხმობთ ამას. მაგალითად ევროინტეგრაციის სამინისტრო გაუქმდეს და როგორც დეპარტამენტი შეუერთდეს საგარეო საქმეთა სამინისტროს. კიდევ გაუქმდეს და მიყვები კი ბატონო, მაგალითად დავანებოთ უპორტფელო სამინისტროებს თავი, იმიტომ რომ ცირი არის და შეიძლება ვიღაცამ კონტრარგუმენტად თქვას, რომ ეს არ მოგცემს მნიშვნელოვან შედეგს. მაგალითად საჯელახსულების სამინისტრო. საჯელახსულების სამინისტრო არ ხვდება თითქმის არც ერთ ევროპულ ქვეყანაში. საჯელახსულების სამინისტრო არ იყო არც ჩვენთან. საჯელახსულების სისტემა იყო იუსტიციის ნაწილი და მას მეერაც პროკურატურა შეუერთა იუსტიციას, უნდა გამოყოფილიყო ინტერესთა კონფლიქტის გამო. დღეს, ოდესაც პროკურატურა გამოეყო იუსტიციის სამინისტროს, საჯელახსულების სამინისტრო მთლიანად შეგვიძლია გავაუქმოთ და პენიტენციური სისტემა და პრობაციის სისტემა ისევე დაუბრუნოთ იუსტიციის სამინისტროს. მაგალითად სპორტის სამინისტრო, რომელიც თლიანად შეგვიძლია გავაუქმოთ პროფესიული სპორტი. თლიანად